უკანასკნელ ჟამს მეორედ მოსვლის წინ იესო ქრისტესი ბოროტი ძალა იგრძნობს თავის დასასრულს და გაძლიერებს ბრძოლას მორწმუნე ადამიანების წინააღმდეგ, მაგრამ ღვთის მადლი, ღვთის ძალა იმდენად დიდია და ძლიერია, რომ ვერაფერს გახდება. ხშირად ლაპარაკობენ, გადმოსცემენ პრესით, ტელევიზიით, რომ მეორედ მოსვლა იესო ქრისტესი გარდაუვალია. ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ლოცვა გაჭირვებული ადამიანების დახმარება და ბოროტი ძალა უძლური იქნება. ამის შესახებ კარგად აქვს დათქვამი პავლე მოციქულს. პავლე მოციქულის წერს ეპისტოლეს მოციქულ ტიმოთეს და მე მინდა რომ ჩვენ ახლა წავიკითხოთ ეს ეპისტოლეს ერთი თავი. კარგად დავაკვირდეთ და კიდევ სახლშიც წაიკითხეთ. ახ ბევრი საიდუმლო იქნება ახსნილი ჩვენთვის. ეხლა მოისმინოთ ეპისტოლე პავლე მოციქულისა. მეორე ტიმოთეს მესამე თავი. ხოლო ესე უწყოდე, რამე თუ უკანასკნელთა დღეთა მოიწინენ ჟამნი ბოროტნი და იყვნენ კაცნი, თავის მოყვარე, ვერცხლის მოყვარე, ლაღ თავ მოთნე, ამპარტავან, მგმობარ, მამა დედის ურჩ, უმადლო, უღირს, უყვარულ, უწირავ, მასმენელ, უთმინო, დაუმჭირվել, უზავ და უმშვიდებელ, კეთილის მოძულე, შინა გამცემელ, წარმდებ, აღზვავებულ, გულის თქმის მოყვარე, უფროის ვიდრე ღვთის მოყვარე. აქუნდეს ხატი ღმრთის მსახურებისა და ძალსა მისა უარყოფდნენ და ამადგანსა განეშორე, რამე თუ ამადგანი არიან, რომელნი შევლენ სახლებსა და გამოსტყვენვენ დედათა, შეკრებულთა, ცოდვითა, მოიპოვებენ გულის თქმათა თვითოსახეთა, ყოვლადვე ისწავებენ და არასადა მეცნიერებასა ჭეშმარიტებისასა შემძლებელ არიან მოსვლად, ვითარცა იგი იანე და იამბრე უხდებოდეს მოსეს, ეგრეთსა ესენი უხდებიან ჭეშმარიტებასა, კაცნი განხრწნილნი გონებითა, გამოუცდელნი სარწმუნოებითა, გარნა არა წარემატნენ უფროის, რამე თუ უგუნურებაი მათი ცხად იყოს ყოველთა და ვითარცა იგი მათი იყო.